არ ვიცოდი ახლოს მისვლა, ახლოსაც ვიყავი, მაგრამ გაიჭედა ხალხი უკვე ვეღარ ვხედავდი ვერაფერს და გამოვედი. საინტერესოა ჩვენი საყვარელი ქართველი მსახიობია, იგივე სომეხი მსახიობი. ეს პლაკატი ავარჩიე სწორედ, იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე ზუსტად გამოხატავს ჩვენი პროტესტის არსს. ალბათ ყველას გაახსენება ეს პლაკატი, რომლის პერიც ზრდა გავაკეთეთ ჩვენ, რომელიც ომის დროს გაჩნდა Stop Russia. Stop Zura და გარკვეულწილად არის ამისი მომცველიც, იმიტომ რომ ზურა წერეთელი ჩემთვის არის ესე ვთქვათ რუსული იმპერიალისტური კულტურის სიმბოლო. გადმოაქვს ხო არ გადაქვს? გადმოაქვს. ბატონო? რას გვაძლევს რომ გადმოაქვს? იგივე წმინდა გიორგი. რა უნდა მოგცეს მაინც? ქანდაკებას გაძლევს, რას გაძლევს? რა მოგწონს რომ ქანდაკებას? რატო არ მომწონს ალამაზებს? დღეს არ ალამაზებს. შენი აზრი? მე ჩემსას გამოვხატავ თქვენ. ძალიან ცუდად გამოვხატავ. რატო არ ყავ რამეს? მითები, რომ ეს არის რამე წესს ვარ ხელოვნებაა და ნამდვილად საყვარელი კინო. მე ხელოვნებას ვსწავლობ 12 წელია და ჩემი აზრით ეს ხელოვნება არ არის. გაუკეთა, დაამშვენა ეს მოედანი და თქვენ რეპს წერთ. მაგის მაგივრად რომ მადლობა გადაუხადოთ. ხო, რუსებმა გასწავლეს აი ესეთი რაღაცები თქვენ საქართველოში გააკეთოთ და დადგეთ პლაკატებით. მადლობა უნდა უთხრათ, მეტი არაფერი. Всё, пошли. Всё, წავედ, წავედ, წავედ.